მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენ გვაქვს წინა გადაცემის გაგრძელება. ვისაც არ უნახია, მინდა თავიდან დავუანონ რა ხდება და ვინც ნახა, მინდა შევახსენო. წინა გადაცემაში ჩვენ ვილაპარაკეთ ვიბრაციებზე, ტალღების, ელექტრომაგნიტური და სხვადასხვა ტალღების გავლენაზე ადამიანის ორგანიზმზე და ფსიქიკაზე და მე მყავდა მოწვეული ამ დარგის უშუალო სპეციალისტი, რომელმაც განმარტა თუ რა საშიშროებები არის 5G-ს გაშვების შემთხვევაში და როგორ შეიძლება მან იმოქმედოს ადამიანებზე. იქ საუბარი იყო დიაპაზონებზე. ამან ზოგიერთებში, როგორც ნახეთ თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე, გამოიწვია დაბნეულობა. ზოგ მაღიქვა ისე, რომ ტელეფონი საერთოდ უნდა გადააგდო და მოიშორო. ეს ესე არ არის. ტელეფონი არის როგორც იარაღი. აი წარმოიდგინეთ პისტოლეტი ან ავტომატი, რომელიც გიდევთ სახლში, მაგრამ შე გარდევს ტყვია. თუ ტყვია არ დევს, ის არის მხოლოდ და მხოლოდ ესე ვთქვათ სათამაშო და ვერანაირ ზიანს ვერავის ვერ მიაყენებს. აი თუ შე ჩაიდო ტყვია, იმ შემთხვევაში არის უკვე საშიში, არა? აი სწორედ ესე არის. ტელეფონი არის ჩვეულებრივად კომუნიკაციის საშუალება, მაგრამ თუ იქ მის მეშვეობით დაიწყო აი ამ ტალღების გავრცელება, იმ შემთხვევაში ხდება მხოლოდ და მხოლოდ ის საშიში. აი ამ თემაზე უფრო კონკრეტულად სასაუბროთ, არა 5G-ზე, არამედ ზოგადად ვიბრაციებზე, ტალღებზე. აი ამაში უფრო გავერკვეთ, მე მოვიწვია დღეს ახალი რესპონდენტი, რომელიც არასოდეს არ ყოფილა ჩემ ეთერში და რომელიც, როგორც გამოვკითხე, აი ამ დარგის სპეციალისტებს არის კომპეტენტური და მათი რეკომენდაციით მას ვთხოვე ჩვენთან მოსვლა. დიდი მადლობა ბატონო ზაზა მობრძანებისათვის. თქვენ თვითონ თუ წარმოუდგენ თქვენ თავს. კი ბატონო, მე ამჟამად ვარ ლექტორი ალტე უნივერსიტეტში, ვასწავლი ელექტრონიკას, ასევე ვასწავლი დიეკავკასიის უნივერსიტეტში და ტექნიკურ უნივერსიტეტში ასევე ელექტრონიკას. და მაქვს ძალიან დიდი ხნის სტაჟი ამ მიმართულებით მუშაობის. გარკვეული კომპეტენცია გამაჩნია. დიდი მადლობა, რომ დათანხმდით მოსვლაზე და აი ამ თემებზე საუბარზე, იმიტომ რომ ეს თემა საკმაოდ სენსიტიურია. ბევრი ადამიანი არის გარკვეული, ბევრს ვესაუბრე პროფესიონალებს, მაგრამ ისინი იკავებენ თავს ძირითადად შიშის გამო. რისი ეშინიათ ადამიანებს მე ვერ ხვდები, იმიტომ რომ დღესდღეობით დგას საკითხი ჩვენი ყოფნა არ ყოფნის შესახებ. ანუ რა გველის, რას გვიპირებენ, რა შეუძლიათ რომ გაგვიკეთონ და ჩვენ ვეძებთ გამოსავალს და ამის თავის არიდების გზებს. მე ხლა ვქმნი აი ჯგუფს, ვეძებ ესეთ ადამიანებს, თუ ვინმეს გაქვთ ამის გამოცდილება, გთხოვთ რომ დამიკავშირდეთ, მოგზანდით, ვისაუბროთ და ერთად გადავჭრათ ეს პრობლემა. იქნებ ვინმეს აქვს ესეთი იდეა, რომელიც მეცნიერებს არ მოსდი თავში და სრულიად ამ დარგებისგან შორს ყოფ ადამიანს შეიძლება ისეთი ორიგინალური რამ მოუვიდეს, რომ ჩვენ ვერც კი წარმოვიდგენთ. ანუ გადარჩენის გზები, მეგობრებო, ერთად უნდა ვეძებოთ. მე შეგახსენებთ, რომ წინა გადაცემაში მე გითხარი და ახლა ისევ გავიმეორებ და კვლავას და კვლავას გავიმეორებ სხვა გადაცემაშიც იმას, რომ ნუ გეშინიათ ვირუსების, პანიკა ითესება იმისი, რომ სხვადასხვა ტიპის ვირუსები მოდის. ნუ ჯერ იყო ლაპარაკი COVID-ზე, რომელიც ისევ განახლდა, ომიკრონის ახალი მუტაციები მოდის. შემდეგ იყო რაღაცა, როგორც მე დავარქვი, ნიანგის გრიპი, ანუ ნილოსის ვირუსი. შემდეგ იყო მაიმუნის ყვავილის ვირუსი, კიდე რაღაც ურჩხული სახელი ქონდა რაღაცას. და ეხა წამოვიდა ნეპა ვირუსი, აი გულში ნახეს უცა სტატია და ამ დღეებში მექნება ამაზე ვრცელი გადაცემა და დღეს ამაღამ Facebook-ში დავდე მე სტატია, რომელიც ქართულ ენაზე გამოქვეყნდა და რომელშიც უკვე გვემუქრებიან აი ამ ვირუსით, რომელიც არის სადღაც მალაზიაში, მაგრამ ყოფილა განსაკუთრების საშიში საქართველოსთვის. რასაც მე სულ ვამბობდი, რომ შეუძლიათ მალაზიაში ან ნიგერიაში წარმოქმნილი რაღაცა ვირუსის ან დაავადების შედეგად საქართველოსშიც შეატეხონ პანიკა. თითქოს ჩვენთან გადმოვა, მაგრამ ეს ცალკე სხვა გადაცემის თემა არის. და მე
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მოსახლეობის დასაპანიკებლად, იქნება მედია პანდემია, უფრო სერიოზული დაპანიკებით ადამიანებისა, ვიდრე ეს იყო COVID-ის დროს. Და რეალურად საუბარი არის იმაზე და ერთ-ერთი გზა ჩვენი, ну, ასე ვთქვათ, შემცირებისა მოსახლეობის პლანეტაზე, ეს არის ის, რომ ყველა ყველაზე უნდა იმოქმედოს სხვადასხვა სიხშირის ტალღებით. ეს ტალღები იმის დამიხედვით, ესე იგი, რომელ ორგანოზე ახდენენ და რომ სისტემაზე გავლენას გამოიწვევენ ერთდროულად ორ ან სამ სხვადასხვა კლინიკურ სურათს. და აი ამას დაერქმევა ეს დაბრალდება უფრო სწორად ზოგი მაიმუნის ვირუს, ზოგი COVID-ს, ზოგი ნიანგს და ასე შემდეგ. და ძალიან მთხოვთ, ძალიან სერიოზულ თემაზე არის მეგობრებო ეს გადაცემა. ეს უკვე მართლა ყოფნა არ ყოფნის საკითხებს ახება. ძალიან მთხოვთ, ბოლომდე მოისმინოთ და იმის დასტურად, რასაც ჩვენ საუბრობთ, გადაცემის ბოლოს იქნება 5-წუთიანი ვიდეო ჩანაწერი, სადაც ჩიპების ჩადგმის აუცილებლობაზე საუბრობს თავად ბატონი ჰარარი. ჰარარი ეს არის, მოგიხსენებათ, კლაუს შვაბის მარჯვენა ხელი და ახალი ცხოვრების ახალი წესის, ანუ გადატვირთვის ერთ-ერთი იდეოლოგი, ერთ-ერთი კი არა და წამყვანი იდეოლოგი, რომელიც ძალიან კარგად გვიხსნის, თუ რატომ ჭირდებათ მათ, აი ის, რომ ყველა იყოს ჩიპირებული და როგორ შეიძლება ამის მეშვეობით, ახალი ტექნოლოგიებით ადამიანები დაიმართო და გააკონტროლო. ასე რომ ძალიან გთხოვთ, ნახეთ, ეს ყველა ჩვენთაგან სახება. Ну, მოეკიდებით ამას ზედაპირულად. გამიგრძელდა შესავალი სიტყვა ბატონო ზაზა. მე მგონი ამოცანა დაგისახეთ კარგად და რას გვეტყვით აი ამ თაობაზე, ამის თაობაზე, როგორც სპეციალისტი, ან ვიბრაციებზე, რა უყოთ ამ ტელეფონებს, რა ვქნათ, გადავყაროთ თუ როგორ მოვიქცეთ, იგივე G5-ის მიმართებაში იქნება თუ სხვა ვიბრაციების მიმართებაში? თქვენ როგორ თვლით, რომ 5G-ს სიხშირე არის საშიში თუ ტალღის გამოსხივების ინტენსივობა? Ну, ვერ გეტყვით მაგდანაც ნიმოსივებულად, ალბათ ორივე. სიხშირეებს რაც შეეხება, 5G-ს აქვს სამი სიხშირის დიაპაზონი. ყველაზე უფრო დაბალი სიხშირის არის 600-დან 850 მეგაჰერცამდე სიხშირე, ამავე სიხშირეზე არის 4G ასევე. შემდეგ არის საშუალო დიაპაზონი, არის 2.5-დან 3.7 გიგაჰერც დიაპაზონში, ეს უკვე არის გაცილებით მეტი. და ყველაზე მაღალი სიხშირე არის 25-დან 29 გიგაჰერცამდე. ჩათვალეთ, ეს არის 10-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე აი ეს დანარჩენი სიხშირეები. რაში ჭირდებათ სიხშირის მომატება? იმისათვის, რომ ესეთ მაღალი სიჩქარის მონაცემთა გადაცემა მიიღო, საჭირო არის მაღალი სიხშირე. სხვანაირად უბრალოდ ვერ დაიტევს. მაგრამ ამას აქვს თავისი მინუსები მაღალ სიხშირეს. რაც უფრო მაღალი არის სიხშირე, მით უფრო სწორხაზოვნად, ანუ სინათლის მსგავსად ვრცელდება ის. ანუ თუ პატარა რაღაც წინააღმდეგობა შეხვდა, ეგრევე დაბლოკილი იქნება. ამიტომაც არიან იძულებულნი, რომ რაც შეიძლება ბევრი ეს სადგური გააკეთონ, რომ მოიცვან მთლიანი არეალი. აი აკეთებენ უკვე ქალაქის განათების პოზიციაზე. ანუ ერთმანეთთან ახლოს რო იდგეს? ერთმანეთთან ახლოს რო იყო. ეს პრაქტიკა ეხლა 5G-მდეც იყო. საქმე იმაში არის, რომ რაც უფრო მეტი არის ეს ანძები, მით უფრო ნაკლები სიმძლავრის გამოსხივება უწევს ამ ანძებს, იმიტომ რომ ალბათობით უფრო მეტად ახლოს არიან თითოეული მობილურისგან. ეს კარგია, იმიტომ რომ ინტენსივობა თითოეული ამ ანძის გამოსხივების არის ცირე შედარებით, რადგანაც პატარ მანძილზე უწევს გადაცემა და თვითონ მობილურ ტელეფონსაც უკვე ცირე ინტენსივობის სიგნალის გამოსხივება უწევს. ანუ ჩათვალოთ, რომ ჩვენთვის არის ეს, ჩვენ გვიფრთხილდებიან. რაც შეეხება 5G-ს, აქ აი ეს ორი ფაქტორი არის. ერთი
რომელიც უკვე თქვიდა, მეორე ის, რომ როგორც სინათლე ისე ვრცელდება და ამიტომ პატარა წინააღმდეგობაც კი მას ხელს უშლის გავრცელებაში და იძულებული არიან, რომ რაც შეიძლება ბევრი ანძები გააკეთონ. ეხლა რაც შეეხება იმას, ვის ჭირდება 5G, ანუ მონაცემების გადაცემის ასეთი მაღალი სიჩქარე. მე მაგალითად ვერ ვიგრძნობ 5G-ს, მაინც და მაინც Super HD ხარისხით ვიდეოების ყურება არ მჭირდება, მაგრამ ძირითადად ეს არის იმისთვის, რომ მართონ დისტანციურად ავტომობილები და დრონები, რობოტები მართონ, თქვათ, სამედიცინო მოწყობილობა მართონ დისტანციურად, იქ არა მარტო მონაცემთა გადაცემების მოცულობა არის მნიშვნელოვანი, არამედ სიჩქარე, რომ არ შეიძლება სწრაფი რეაგირება მოხდეს. ასევე ძალიან გაუხარდებათ 5G მათ, ვინც ონლაინ თამაშობს. იმათ მათთვისაც სიჩქარეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ასევე გაიზრდება საიმედოობა. რაც უფრო მეტი არის სიჩქარე, მეტ უფრო მეტი დიაპაზონი არის, მეტ უფრო მეტად გაიზრდება საიმედოობა. არის თუ არა ეს სიხშირეები, ეს სამი დიაპაზონი და საბოლოოდ ალბათ ყველაზე უფრო მაღალი სიხშირეები დარჩება, არის თუ არა ეს სიხშირეები მავნებელი ჯანმრთელობისთვის. ოფიციალური მონაცემების მიხედვით არ არის მავნებელი. ალბათ არ გაგიკვირდებათ ამას თუ გიტყვით. ოფიციალური და ხო, ოფიციალური კვლევებით ეს მავნებელი არ არის. ნუ ის რომ თქვა ზოგიერთი სიხშირე შეიძლება იყოს მავნებელი, ამას ვერ უარყოფს. რადგანაც ცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გარკვეული სიხშირებით შესაძლებელი არის გარკვეული ვირუსები და ბაქტერიები დავხოცოთ ადამიანის ორგანიზმში და ასეთი სახის თერაპია ჩავატაროთ, შესაბამისად არსებობს ასევე ადამიანის ჯანმრთელობისათვის მავნებელი სიხშირეები და ეს ინფორმაცია არ ცელდება მღიად და საჯაროდ. პირიქით უარყოფა ხდება ამის. ხო და ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ რა დაგვჩენია? ის რომ ვიცოდეთ როგორ დავიცვათ თავი ნებისმიერი გამოსხივებისგან, თუ კი ჩვენ თვლით რომ ეს გამოსხივება ჩვენთვის არის მავნებელი, ხო? რა თქმა უნდა. ერთი კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის. რკინა ბეტონის каркаსებით აშენებული სახლები კარგად იცავს ნებისმიერი გამოსხივებისგან. ანუ ხრუშოვკები? ხრუშოვკებში არ არის კინაბეტონი, იქ მე მგონი აგურითა. каркаსი არის კინაბეტონის, ხო დანარჩენი არის აგურითა შენებული. აბა ფლიანს კინაბეტონის როგორ შეიძლება იყოს ახალი სახლები, ახალი კორპუსები სულ კინაბეტონით არ არის? ხო? ხო. კორპუსები არის აშენებული კინაბეტონით და ძველი სახლები არის აშენებული აგურისგან. რა თქმა უნდა, ეხლა კიდევ არის სახლები, რომელსაც აშენებენ პენოპლასტისგან. პენოპლასტი საერთოდ დაუფრკოლებლივ ატარებს ნებისმიერ სიხშირეს. ისე რომ სიგნალის შემოღწევის საშიშროება ხდება მხოლოდ და მხოლოდ ფანჯრებიდან. ნუ ფანჯრებიდან ვინც გაუკეთებს გისოსებს ფანჯრებზე, ისინი იქნებიან დაცულები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ამ გისოსების დამიწება არის საჭირო. ანუ მათი შეერთება მიწასთან, ან და ქსელში ნულოვან ფაზასთან, ამას თვითონ ვერ გააკეთებთ, ეს უნდა ელექტრიკოსმა გააკეთოს, რადგანაც სიცოცხლისათვის საშიშია ქსელთან მუშაობა. და როგორ უნდა გააკეთდეს, თქვა ახლა 20-სართულიანი სახლი თუ არიან 15-იანი? თითოეულ ფანჯერაზე უნდა გაკეთდეს გისოსი. და თითოეულ ფანჯერიდან ცალ-ცალკე ჩავიდეს ეს დამიწების სისტემა? თითოეულ ფანჯერიდან ცალ-ცალკე უნდა წავიდეს. ერთად რო გააკეთდეს, არ შეიძლება ერთი სისტემა. ნუ თავარი არის ხო ყველა ეს გისოსი იყოს შეერთებული მიწასთან. იმიტომ რომ თუ არ არის შეერთებული მიწასთან, შეიძლება მათ სიგნალის გამაძლიერებლის ფუნქციაც კი აიღონ, ეს წინასწარ ამისი განსაზღვრა ძალიან ძნელი არის. ამიტომ ყოველთვის ჯობია დამიწება. ამას ქვია ფარადეის გალია. თლიანად რკინის გალიაში თუ ხარ მოქცეული, რკინაბეტონის ერთი გალია და ფანჯრებზე გალია. მოკეთ მეგობრებო, ჩავიდნენ გალიებში, ნება ყოფილი. სანამ ხვები ჩავსვამენ. მაგრამ თუ კი თქვენ თვლით, რომ 5G-ს ანძები არის საშიში, თქვენ არ ითვალისწინებთ იმას, რომ თუ კი მობილურს აქვს 5G-ს მხარდაჭერა, შიგნით ამავე სიხშირეებზე პატარა გადამცემი მუშაობს მობილურში. და როცა ჩვენ ამ მობილურს ავიღებთ და თავთან მივიტანთ, ამ 5G-ს პირდაპირ ჩვენს ტვინზე ვასხივებთ. ამიტომ
რა მეტი რა თქვა, ნუ იყიდი 5G მქონე მობილურ ტელეფონებს, ან და გამორთე 5G. მხოლოდ მათ მიმართა, ვისაც ეშინია იმისა, რომ 5G-ის გამოსხივება მათზე მოახდენს ნეგატიურ გავლენას. ვისაც არ ეშინია, მათი პირდაპირადი არჩევანი არის. ზოგადად, რა თქმა უნდა, ეს გამოსხივება საშიში არის, მავნე არის, ნებისმიერი სახის გამოსხივება გინდა იყოს 1G, 2G და 16G. ამიტომ ჯობი არის, რომ ჩვენ პირდაპირ კი არ მივიდოთ თავთან მობილური, არამედ Bluetooth-ის საშუალებით დაუკავშირდეთ, ან ხმამაღალი კავშირის საშუალებით ასე ველაპარაკოთ ვიღაცას. ასევე ძილის დროს ჯობია, რომ მობილური ერთ დაახლოებით 2 მეტრის მანძილზე იდოს ჩვენიდან, თუ კი მას არ თიშავთ, მაგრამ ბოლომდე არასდროს არ ითიშება მობილური, თუ აკუმულატორი არ ამოიღე. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ აი დილით მაგალითად მაგვიწერას, რომ დავაყენებთ, კიდაც გამორთული იყოს ტელეფონი, ის სულ ერთია, მაინც ჩაირთვება და მაგვიწერა დარეკავს. შესაბამისად, ბოლომდე არასდროს არ ირთვება, შეგინდა რაღაც გარკვეული სქემები მაინც მუშაობენ. აჰა. ხო. ერთადერთი საშუალება არის აკუმულატორის ამოღება. ესე იგი, პატარა რეზიუმეს გავაკეთებ, რაც თქვით ახლა. პირველი, ეს მობილური გაიტანეთ სხვა ოთახში ზილის დროს. მეორე, თავთან ნუ მიიტან და ისაუბრეთ ან ყურცასმენებით, ან Bluetooth-ის საშუალებით. მესამე, ჩაჯექით აი ფარადეის გალიაში, ნებაყოფლობით, მეგობრებო. ოღონდ არ დაგავიწყდეთ აი ამ რკინის კონსტრუქციის დამიწევა. ეს უკვე რაღაცა შეღავათ და გამოსავალი არის, ხო? გარდა ამისა, ესე იგი ტელეფონს, როგორც აი ხა გავიგე, ქონია სხვადასხვა რეჟიმები მუშაობის. ჩვენი ტელეფონები დღესდღეობით ცოტა ძველი მოდელები მუშაობენ G4-ის რეჟიმში. ასევე, როგორც ვიცი, მე მაქვს ილქნედის ინტერნეტის სახლში, ისიც რაღაცა G4 თუ G4.5-ია, 5G-ზე არ არის ყოველ შემთხვევაში ასული. და საერთოდ მე სპეციალისტებმა მირჩიეს, რომ ღამე თვითონ ისიც გამო ინტერნეტიდან გამოვრთო საერთოდ, აი რა ქვია, Wi-Fi. მოდემი Wi-Fi, ხო? Wi-Fi გამოვრთო. მე გავზომე. და გავზომე და Wi-Fi-ის გადამცემი, სახში რომელიც გვაქვს, ეს ბევრ ანტენებიანი. ო. გაცილებით უფრო მძლავრ გამოსხივებას ასხივებს ვიდრე მობილური ტელეფონი. ესე იგი, უნდა გამორთო რა. ხო, ამიტომაც აუცილებელი არის, რომ ის რაც შეიძლება შორს იყოს ჩვენგან. აი ეს Wi-Fi-ის ანტენები, სადმე ისეთ შორს დავაყენოთ და მაინც დამაინც ნუ ვართ გატაცებული, იმით რომ რაც შეიძლება დიდი სიგნალი კონდეს, იქ შეიძლება შევაცილოთ სიგნალი და თუ კი ჩვენ სახში საკმარისია და იყოს მინიმალური სიმძლავრე ამ სიგნალის. აღამე რა თქმა უნდა, უნდა გამორთოთ და კიდევ ერთი. ჩვენ ლეპტოპებში თვითონ უყენია ეს Wi-Fi მიმღები გადამცემი, Wi-Fi ანტენა და ისე რომ პირდაპირ ჩვენ სახის წინ გვაქვს. და ეს ძალიან ცუდია. მე მაგალითად ლეპტოპის გადამცემი გამორთე და USB კაბელით გავიტანე შორს ცალკე Wi-Fi USB მოდემი და ისე ვმუშაობ. ეს ამას იმით ვაკეთებ, რომ მე ჩემი ხელით გავზომე სიგნალის ინტენსივობა და ძალიან არ მომეწონა. სხვათაშორის აი მაგასთან დაკავშირებით მე ვიცი რამდენიმე მიგნება. ერთ-ერთი ეს არის ასპარაგუსებია, ესეთი სპეციალური მცენარეები პატარა და არის კაქტუსები სპეციალური, რომელსაც გამენ მომხმარებელსა და კომპიუტერ შორის. და ის თანთქავს ნაწილობრივ ყოველ შემთხვევაში. გარდა ამისა მივაგენი კიდევ ერთ ძალიან მაგარ რამეს, ეს გაზომვით, რაღაცა ეს იდეა მოგვივიდა რამდენიმე ადამიანს. დავზომე სხვადასხვა აპარატური და აღმოჩნდა, რომ ყვახი, ჩვეულებრივი ყვახი. ოღონდ გაჭრილია ყვახის ნაჭერი. უნდა დადო და რამდენიმე დღის განმავლობაში ის თანთქავს იდეალურად აი ამ გამოსხივებას. ნუ მე რა გადააგდებ, უკვე აღარ იჭმევა ის ყვახი, ჯობია რომ გადააგდო. თუმცა ხარში დრო შეიძლება გავიდეს, არ ვიცი, მაგრამ არ მიცდია ეს ნახარში. მე ასეთ ექსპერიმენტები არ ჩამიტარებია. ხო, ჩვენ ჩავატარეთ ესეთ ექსპერიმენტებს, ძალიან ბევრ ექსპერიმენტებში მიმიღია მონაწილეობა. ცნობის მოყარე ვიყავი ყოველთვის და ეს ჯერ კიდე მაშინ, როცა უცხოეთში მუშაობდი, იქ მქონდა საინტერესო კონტაქტები მეცნიერებთან. და აი მათ მიერ გაზომილ დაწონილია ყველაფერი, ასეც ვამბობ ხოლმე, რომ საკმაოდ გარკვეულია ამ სიტუაციებში. და კიდევ ერთი რჩევა, ესე იგი, რაც ბატონმა ზაზამ გითხრა, დაგიკონკრეტებთ. ეს არის რა, ესე იგი, ჩვენი მობილურები მუშაობს 4G-ზე, მაგრამ არის ახალი მობილურები, რომლების ახალგაზრდა თაობასაა განსაკუთრებით, რომელიც უკვე 5G-ზეც არის ჩართული.
და მათ ურჩევთ მაშინ, რომ აი ეს პროგრამა, რომელიც 5G-ზე მუშაობს, გამორთონ და გადაიყვანონ თავიანთ მობილური 4G-ზე. მართალია, ეს ალბათ ცოტა სიჩქარეს მოუკლებს, მაგრამ ნუ რაღაცა მსხვერპლი უნდა გაიღონ. და მე ვფიქრობ, რომ არც ესეთი დიდია განსხვავება, აი მე-4 და მე-5 სიჩქარეებს შორის. უზარმაზარი განსხვავება. სიჩქარეში? სიჩქარეში არის განსხვავება 10-ჯერ და მეტჯერ. მართლა? აი ხლა გეტყვით 30-ჯერ. ეს თეორიულად, მაგრამ აი პრაქტიკულად როგორ აისახება, როცა შენ მობილურს უსმენ რაღაცას ან თამაშობ, შენი სისწრაფე მერე იმ სიჩქარეს ეწევა, ისევე ჩქარა აზროვნებ და ისევე ჩქარა აკეთებ იმ ოპერაციებს. არა, რა შუაშია ეს. უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მაღალი გარჩევადობის ვიდეოს უყუროთ შეუფერხებლად. მომხმარებლის დონეზე ან და რაღაც თამაშები ვითამაშოთ შეუფერხებლად. ის რომელიც თამაშობს რეალურ დროში, რაღაც კოსმოსური თამაშია და მაუსით ებრძვის ვიღაცებს, მისი თითოეული წამებში რეაქციასაც უკვე აქვს მნიშვნელობა. ხო, მაგრამ აი ხა როგორ თამაშობენ იმაზე 30-ჯერ დააჩქარებს ადამიანი თვითონ მოძრაობასაც კი? ეს ხო ფიზიკურ იმაზეა დამოკიდებული. ეს არა მარტო იმაზე არის დამოკიდებული, თქვათ მე რამდენ გიგაბაიტს ინფორმაციას ჩავტვირთავ ჩვენ მობილურში ერთი წამის განმავლობაში. ესეც არის, მაგრამ გარდა ამისა არის სხვა ფაქტორები. ეს არის საიმედოობა და სიჩქარე, რეაქციის სიჩქარე. ეს მარტო მოთამაშეებს არა, თუ კი მომავალში და ასეც იქნება, ძალიან გავრცელდება ეს დისტანციურად მართვადი დრონები და ავტომობილები და რობოტები, რომლებიც თქვა ინფორმაციას იმას ოპერაციებს ჩაატარებენ ადამიანებზე. აი იქ უკვე ძალიან მაღალი საიმედოობა და რეაქციის სიჩქარე არის საჭირო. აი მაგალითს გეტყვით, რა ვთქვათ, ჩვენ საუბრობთ მაგალითად მესენჯერით ან და Skype-ით ან ასე შემდეგ ნებისმიერით, ხო? ჩვენი გამოსაფხულებას და ხმაც მოდის დაყოვნებით. აი ეს დაყოვნება უკვე მინიმუმამდე დაიყვანება. იქნება თითქმის რეალურ დროში ჩვენი კომუნიკაცია. მაგრამ ეს არ არის ის კომფორტი, რომელიც ღირს აი იმ ჯანმრთელობის ფასად და იმ რისკების ფასად, რასაც ჩვენ ვიხდით აი ამ იმაში, არა? ეს თითოეულის პირადი გადასაწყვეტი საკითხია. აბა პირად როგორ უნდა გადავწყვეტოთ, უკვე ამ სისტემაში მოუხდები და ეს დასხივება იქნება გარშემო? აი ვიჯდები იმ გალიაში, მაგრამ უნდა გამოვიდე, სადღაც ხომ უნდა წავიდე, უნდა ვიმოძრაო. ხო, ისე ამ ზოგან თუ გინახიათ თქვენ ასეთი რაღაც ნახევრად კომიკური სიტუაციები, როდესაც ალუმინის ფოლგისაგან აკეთებენ ესეთ თავსაყურს და იმით დადიან. ესეთი რაღაც არ გააკეთოთ. იმიტომ რომ რაღაც მომენტში ამან შეიძლება პირიქით სიგნალის გამაძლიერებლის როლი შეასრულოს. და მე ხი დაგეცეს უცებ, არა იმ. მაშინ ახარ დაცული, როდესაც შენ ან თლიანად ხარ დაფარული ამ ლითონით გარშემო, ანუ პირდაპირ ბადეში ხარ გახვეული. ან და თქვა ეს რაც თავზე გახურია, ის არის მუდმივად დამიწებული. სხვათაშორის მე რამდენიმე წლის წინ შევიძინე თავსაფარი, ნუ არც ისე დიდია, მაგრამ ესე მხრებამდე მფარავს. საკმაოდ ძვირი მივეცი მაშინ-მაში, რომელიც არის გაკეთებული სპეციალური ქსოვილისაგან, რაღაცა ჭრილია, საკმაოდ ლამაზია და სულ რამდენიმე ძალი იყო, მე და ჩემმა მეგობრებმა შევიძინეთ მაშინ. რუსებმა გამოიგონეს რადიოს ინსტიტუტში, ზუსტად მაგისგან, და დამცავი სხვადასხვა ვიბრაციებისაგან, მაშინ უკვე დახურული ინსტიტუტები არის მოგეხსენება და იყო მაგაზე საუბარი. ასე რომ ესეთი ქსოვილებიც კარგახნის წინ გამოგონებულია, თადარიგი უკვე დაჭერილი აქვთ მეცნიერებს, მაგრამ ეს არ გახდება მასიური გამოყენების საბაბი. რატომაც არა? საგანი. რატომაც არა? არის ჩვეულებრივი ელექტროგამტარი ქსოვილები. ის კი არა და როცა ჩვენ ყიდულობთ რაღაც პატარა დეტალებს, რადიო დეტალებს, ენერგი ბეშიც კი მიდევს. ის ჩადებულია ესეთ მუქიფერის ცელოფანში. მუქიფერის ცელოფანი არ ატარებს მაგნიტურ ველს და ელექტროველს. დაცული არის აპარატურა. ანუ ცელოფნები ჩამოვიცვა. არა, არა, მე ვამბობ, რომ შესაძლებელი არის დამზადდეს როგორც პლასტიკური, ნუ ელემენტარულად აიღებ და ჩააქსოვ ქსოვილში ძალიან წვრილ ლითონის წაფებს და ამით გადაიჭრება. ხო, ლითონის წაფებს ჩააქსოვ ქსოვილში და ამით გადაიჭრება ეს პრობლემა.
ან და თქვათ ქსოვილს გაჟღენთავ ლითონით. Მაგალითად შეიძლება კოლოიდური ვერცხლის გაკეთება ან კოლოიდურ სპილენძის და მერე მასში რომ გაჟღენთოთ ანსაცმელი. უკეთ გამოსავალი შეიძლება. Да, სპილენძი არ მოიზიდავს. А, გააჩნია როგორ. Рагац момент შეიძლება პირიქით გამაძლიერებლის როლი შეასრულოს, მაგრამ თუ ჭკვიანურად გააკეთებ დაგიცავს. აი, უკვე რამდენი იდეა წამოვიდა რაღაც. Რა არის შესაძლებელი, აბა ბიზნესმენებო, დაატრიალეთ ახლა ტვინები და იქნებ ახალი ბიზნესი წამოიწყოს ვინმე აი ამასთან დაკავშირებით. ასევე ავტომობილის შიგნით თუკი მანქანის პანჯრები ზე არის დაკრობილი სპეციალური მასალა, რომელიც ასევე ელექტრომაგნიტურ აჩქერებს, დანარჩენი მანქანა ისედაც დამზადებული არის რკინისგან, უძირითადად. რისგან? რკინისგან. ასკეისგან ან ალუმინისგან. ეხლა პლასტმასისგან არის, მე მგონი, რომ მანქანა. ხო, ზოგიერთი ჩინური მანქანა. და, მაგრამ ეს მანქანა უნდა იყოს დამიწებული. ადრე იყო ასეთი მოწყობილობა, ჩამოშებული იყო ხოლმე უკვენიდან მანქანის უკვენიდან და მიწაზე იყოს შეხება. ესეთი რაღაცა უნდა გაკეთდეს, ან და უნდა გაკეთდეს საბურავები ისეთი მასალისგან, რომ კონდეს პირდაპირ ელექტრონული კონტაქტი მიწასთან და ამ შემთხვევაში დაცული იქნება გარე გამოსხივებისგან, მაგრამ შიგნით რომ გაქვს ეს შპიონი შეტანილი იმის გამოსხივებისგან, უკვე შენ თვითონ უნდა გადაწყვეტო როგორ დაიცავ თავს. აჰა. აი, რამდენიმე გამოსავალი უკვე არის. იდეა ყოველ შემთხვევაში გამოსავალი შესახებ რა ძალიან მომწონს. დიდი მადლობა ამისათვის. და მე მინდა გითხრათ ერთი რამ კიდევ. აი, წინა გადაცემაში ჩვენ ლაპარაკობდით კონკრეტულად გრაფენზე. რომ გრაფენი არის უბრალოდ ის ნივთიერება, რომელიც განაპირობებს იმას, რომ აი ეს სხივები იქნება უფრო აღქმული, წაკითხული მის მიერ და ამის მეშვეობით შესაძლებელი გახდება ადამიანის მართვა და მის ორგანიზმში რაღაცების გამოწვევა. ანუ ის, რასაც ჩვენ ფაქტიურად ჩიპებს ვეძახით და რასაც ჩვენი რელიგიაც ამბობს, რომ დაჩიპული ადამიანები იქნებიან მართვადები, არა? და მე აქ მინდა გითხრათ, რომ აი ეს გამოსავალი რა არის? ერთი არის ეს ტელეფონების გამორთვა, მაგრამ მარტო ტელეფონებით არ მოხდება ამ სხივების, ამ ტალღების გამოშვება, მოხდება სხვადასხვა მეთოდებით. რა მეთოდები და რა ხელსაწყოებით ეს მე არ ვიცი, ჯერჯერობით უცნობია და ბევრი მათგანი შეიძლება ალბათ ვერ დავინახავ ჩვენ მათ. მაგრამ ან გამოსავალი არის რა, ვინც არ არის აცრილი, მათ ორგანიზმში არ აქვს შეყვანილი ეს ნივთიერება. და გლობალისტების მიზანი ზუსტად ის არის, რომ 100%-იანი აცრა იყოს მოსახლეობისა მთელ პლანეტაზე. იმიტომ წინა პანდემიის დროს ეს ნიშნული ვერ ავიდა 63%-ზე ზევით. ზოგ ქვეყანაში, აფრიკის რამდენიმე ქვეყანაში 5%-ზე ზევით ვერ ავიდნენ მაგალითად. ჩვენთანაც ნახევარზე ნაკლები იყო, თუმცა ოფიციალური სტატისტიკით უფრო მეც აცხადებდნენ. მაგრამ რეალურად აღმოჩნდა, რომ სადღაც ჩემი დაკვირვებით 40-43%-ია მეტი არა. აქედანაც მეგობრებო, ნაწილი იყო ჩინური თასრილი, რომელიც არ შეიცავდა ამ გრაფენს და იმ ადამიანებს გაუმართლად და მხოლოდ ერთი ნაწილი იყო აცრილი ფაიზერით, რომელშიც იყო ეს გრაფენის ოქსიდი. ახაც გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ იმ 43%-ში 1/3, ანუ 30% უფრო სწორად, იყო პლაცებო, რომელშიც ასევე არისო ეს. ასე რომ ჩვენი მოსახლეობის არც თუ ისე დიდ ნაწილს აქვს დღესდღეობით აი ეს გრაფენის ოქსიდი. Ну, ნაწილი გარდაიცვალა, თქვათ, ნაწილი ესეთი ასაკია, რომ არც გამოდიან ქუჩაში და მაგიდათ არ ემუქრებათ ეს ყველაფერი, არც ახალი თაობის მობილურებს არ ხმარობენ. Ну, უფრო მძიმეთ არის საქმე ახალგაზრდა თაობაში, ალბათ, რომლებიც აი ეს პირდაპირ წავიდნენ ამ აცრაზე, გაიკეთეს ეს გრაფენის ოქსიდიანი ფაიზერი და ну, ყველა მათგანს არ შეხვდებოდა, რა თქმა უნდა, პლაცებო, მაგრამ ნაწილს შეხვდა. ასე რომ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, იმისათვის რომ იყოს ადამიანი მართვადი, მათ უნდა შეიყვანონ რაღაცა საშუალებით აი ეს გრაფენი და კიდე რამდენიმე სხვა ნივთიერება. ამაში არის აზრი 100%-იანი აცრისა და არა თქვენ ჯანმრთელობაზე ზრუნვაში. ამაში მე მგონი უკვე ყველა დარწმუნდა, რომ ჯანმრთელობაზე ზრუნვით არ არის ეს გამოწვეული. Ну, ვისაც გონი უჭრის და ცოტა შენარჩუნებული აქვს აზროვნების უნარი, თორე ხა იმაზე, ვინც უკვე დაზომბირებულია და გარფის გაგონება არ უნდათ, მე არ საუბრობ და იმათვის არ არის ჩემი გადაცემები კიდე და ძალიან გთხოვთ, ნუ დამეტაკებით ახლა აქ, იმიტომ რომ საკადრის პასუხს მიიღებთ.
და ვიმეორებ კიდე ერთხელ, გამოსავალი არის ერთი რო გამოვთო ჯიხუთი ტელეფონებიდან და მეორე და მთავარი გამოსავალი არის ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ მივცეთ უფლება, რომ შეგვიყვანონ აი ეს ნივთიერებების ხელში. ანუ არ ავაცრევინოთ თავი. ამას უნდა დაუდგე ძალიან მაგრა და ის რომ ამას აპირებენ და აპირებენ უახლოვეს დროს სხვადასხვა ვირუსები დაშინების მეშვეობით, ამაზე ცალკე გადაცემა მექნება ამ არხზე და სხვა არხებზე ამ დღეებში. ამას ცალკე მოგახსენებთ. მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო აი ამაზე, რაც თქვენ ახსენეთ პლაცებოს ეფექტზე და ფსიქოსომატიკაზე ზოგადად. ის კი არა თანამედროვე გამოკვლევებით უკვე დაადგინეს, რომ ადამიანის ცნობიერებას, ადამიანის აზრებს და სიტყვებს შეუძლია მისი დნკ-ც კი შეცვალოს. ჩემი რჩევა იქნება, რომ ნუ შეგვეშინდება. აი რა იყო მაგალითად COVID-ის მექანიზმი, რატომ კლავდა COVID-ი? აღმოჩნდა, რომ ადამიანი კვდებოდა COVID-ის ვირუსზე გადამეტებული დაცვითი რეაქციის გამო. რა იწვევს გადამეტებულ დაცვით რეაქციას? შიში. შიში აძლიერებს ამას. დაზაფრული ადამიანი უკვე ადამიანის ფსიქიკაზე უკვე რეაგირებას ახდენს მისი ორგანიზმიც და იწყებს გადამეტებულად რეაგირებას. ამიტომაც თუ კი ჩვენ შეგვეშინდება ჩვენი ცნობიერებით შევქმნით ისეთ რეალობას, რომელიც გამოიწვევს ამ ყველა უბედურებას, რასაც გვიწინასწარმეტყველებენ ყველაზე უფრო ნეგატიურ და შავბნელ პერსპექტივაში. მაგრამ თუ კი არ შეგვეშინდება და ამასთან ერთად ჩვენი პოზიტიური ცნობიერებით დავიყენებთ მძლავრ დაცვის მექანიზმებს, ადამიანი არის უნიკალური არსება ზოგადად. აი ყველაფერ შეუძლია გაუძლოს და ყველაფერ შეუძლია რომ აიტანოს და ყველაფერთან ადაპტაცია მოახდინოს. ამ ყველაფერსაც გადავიტანთ. თეთრხმები სრულიად. და უკვე ესეთი დაკვირვება არის, არა მარტო საერთაშორისო, არამედ უკვე ჩვენთანაც და ყველა თქვენთანგანი უკვე დამეთანხმება იმაში, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა, რომ COVID-ით იხოცებოდა ის ხალხი, ვისაც ჰქონდა შიში. ძიმე ფორმითაც COVID-ი მათ გადაქონდათ, მიუხედავად იმისა, იყვნენ აცრილები თუ აუცრელები და უფრო იყვნენ აცრილები, იმიტომ რომ შეშინებული ადამიანები მიდიოდნენ და იცრიდნენ ერთხელ, ორჯერ და ბევრმა სამჯერ, ზოგიერთმა სამჯერაც აიცრა, ანუ ბუსტერი დაიმატეს, ხომ? ისინი, ვინც არ აყვა შიშს, არ აყვა პანიკას, ვინც არ მიმირბოდა საავადმყოფოში, არ იყო აი ამ ისტერიულ ფერხულში ჩართული, ისინი რჩებოდნენ სახლში და მშვენივრად, როგორც ჩვეულებრივ გრიპს ან ვირუს, ისე ერეოდნენ COVID-ს და უფრო მსუბუქადაც კი გადაქონდათ. თუმცა აცრილების რაოდენობა დღეს ძალიან ნანობს, ეს მე მკითხეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი არის მომართვების რაოდენობა ჩემთან, ჩემ კოლეგებთან, რომლებიც ითხოვენ შველას. მეგობრებო, დამშვიდით, ვინც კარგად გრძნობთ თავს და არაფერი მაინამაინც არ გაწუხებთ, იმათ მე ჩათვალონ, რომ შეხვდათ პლაცებო და გადაურჩენ საერთოდ არ არიან აცრილები. ფაიზერზე ალაპარაკი. თორე ჩინურზე არ არის პრობლემები, ვინ ჩინურით აიცრა, ვისაც ამდენი ის აყო გონი, რომ გამოცდილი და კლასიკური მაინც გაეკეთებინა, მან არც დაიცვა, მაგრამ არც ისე არავნო. და სხვათა შორის თვითონ ისინიც ამბობდნენ, პროპაგანდისტები და მამები აი ამ ჩვენთან COVID ფაშიზმის პირდაპირ იყვნენ, ისინიც კი ამბობდნენ, რომ ის ჩინური არის გაცილებით სუსტი, 40%-ზე ზევით ვერ აიყვანეს მისი ეფექტურობის მაჩვენებელი და მაინც იყო შემოტანილი, განსხვავებით რა ამბავი იყო ამაზე, როცა ჯან მოსკი არაძლევდა მას ავტორიზაციას. და რომ ის არის ნაკლებ მავნებელი, მაგრამ ნაკლებ ეფექტური. ასე რომ მაინც დაემართათ და კითვლის ბევრი რომ კარგი იქნა, მაგრამ ნუ იმან დაიცვა და უფრო მძიმედ გადაიტანდნენ, რომ არა ესრად, ეს ესე იქნებოდა თუ არა, კაცმა არ იცის, არავინ არ იცის, ვინ როგორ გადაიტანდა. ფაქტია, რომ ვინც არ აიცრა, უმრავლესობამ ძალიან მსუბუქად გადაიტანა და ვინც აიცრა, ისინი ამბობენ ხოლმე, ეს რა კოშმარი გამოვიარე,
მაგრამ რომ არა ასრა, კიდე უფრო არასად დამემართებოდა და ვერ გადარჩებოდი. Ну, ეს უკვე ფსიქოლოგიური განწყობა არის, რაც დააგონეს იმას იმეორებენ და მე ძალიან ძნელია ადამიანისთვის აღიაროს საკუთარი შეცდომა. ყველა არ არის ამისათვის მზად და ყველას არ შეუძლია, ანუ ბუდიშის მოხდა საკუთარ თავთან, თუნდაც ან ოჯახის წევრებთან და ну, ბევრი კიდე მოხუცებული და ხანშესული ადამიანი შვილების გავლენის ქვეშ მოექცა, რადგან ეს თაობა, რომელიც არის ახალგაზრდა იგივე ექიმები, მათ აქვთ საკმაოდ მწირი განათლება ამ დარგებში. იგივე ამერიკაში 4 თუ 5 საათი არის უგამოყოფილი ეპიდემიოლოგიაზე. ჩვენთან არ ვიცი რამდენია, დაახლოებით ესევე იქნება. და ეს ცოდნა ექიმებისაგანაც თანამედროვე სწავლებაში არის საკმაოდ დაფარული. Და ამ წინაგადაცემაში კომენტარს წერდა ვიღაცა ძალიან განათლებული, რომ ჩვენ ვართ, მე და ბატონი თემურ მაისურაძე, რომელიც ყავდა, რომ ჩვენ ვართ კომუნისტების დროს ნასწავლები, ამიტომ ვართ ბნელები და უვისები. კომუნისტების დროს ხვათაშორის ძალიან ძლიერი სკოლა იყო, როგორც სამედიცინო, ასევე იგივე, რაც ბატონმა თემურმა დაამთავრა, ეს იყო კოსმონავტიკის რაღაც კოსმონავტიკური ავიაცია. და როგორმე ადამიანი, რომელსაც 175 გამოგონება აქვს, რომელთაგან უმრავლესობა იყო უკვე გამოყენებული და დღესაც გამოიყენება ტექნიკურ დარგებს გულისხმობ, როგორმე აი ბატონის ცოდნასთან ახლოს ვერ მივა, რა თქმა უნდა, ანუ მის უვიცობასთან. ასე რომ სანამ კომენტარებს დაწერთ ხოლმე და რაღაც სისულელეებს თქვენ უვიცობის ილუსტრაციას მოახდენ და გამოამჟღავნებთ ამ ახალგაზრდა თაობის ცოტა ისე დამოკიდებულებას საერთოდ მეცნიერებისადმი, დაფიქსით ხოლმე ვიზეა საუბარი და საიდან მოვდივარ ჩვენ და საიდან მოდიხარ თქვენ, რა არის თქვენი განათლება და რა არის ჩვენი. სამთვიანი რაღაცა კურსების გავლა უცხოეთში არაფერს არ ნიშნავს, თუმცა მეც უცხოეთში მაქ დამთავრებული და როგორმე გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში მუშაობდი და იქსწავლობდი და არა რაღაც მუმბა-მუმბა მესამე კატეგორიის ქვეყანაში რაღაც საეჭო სერტიფიკატების განათლება არ ამაკ მიღებული. ასე რომ ძალიან გთხოვთ, აი ბატონის ასაც კომპეტენტური პიროვნება და შეგვიძლია ვენდოთ მის რჩევებს და ხედავთ რამდენი კარგი რჩევა მოხდა. Ну, გითხოთ, მე თანამედროვე, ультратанамедროვე აპარატურას ვამონტაჟებ ტელევიზიებში. მეტი რა გავკანა? მეტი რა უნდა? ხო, მაგრამ აი შეიძლება გადაგაკრიტიკონ და თქვენ ფარადეის ფარზე ბევრი იცინონ, არაუშავს იცინონ. გალიაზე. ფარადეის გალიაზე. გალიაზე, ხო. და იმას კიდე თავზე რო იხურავენ, რა ქვია? რისი ფარები ქვია? არა, ის უბრალოდ ჩეპჩიკი. არა, რაღაცა ფარზე ძახიან რაღაცაც, იმიტომ შეხოდრია. ეს მოგითხარით, შეიძლება პირიქით თუ პირიქით ეფექტი მოახდინოს თუ ყველაფერი არ გავაკეთებს. არა, არა, მე მგონი რომ ამაზე ბევრს იცინდებენ მეთქი. ხო, ზოგიერთ ფილმშიც კი დასცინეს ამას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს ჯგუფი, რომელსაც ჩვენ ახლა ვაკოწიწებთ, ესე ვთქვათ, შეიქმნება და აი ეს რაღაცა იდეები არ არის გადასადები ეს ყველაფერი, რომ სასწრაფოდ განვიხილოთ და მივიღოთ რაღაც ზომები, რომ ვიყვე დასულები. და მინდა იმედი მივცე ჩვენ მაყურებელს და მსმენელს, რომ ჩვენ ქართველები, როგორც ძალიან ნიჭიერი ადამიანები და გამომგონებლები, რომლებსაც ბევრი სხვადასხვა იდეა აქვთ, ჩვენ რაღაცას მოვიფიქრებთ. როგორც სამედიცინო კუთხით და მე მოფიქრებული მაქვს ჩემი კუთხით, ასევე აი ტექნიკური სპეციალობის ადამიანები, რომლებსაც იმედია გავაერთიანებ. კაცების გაერთიანება რთულია, მაგრამ შეიძლება ქალების გარშემო უფრო გაერთიანდეთ. და აუცილებლად რაღაცას მოვიფიქრებთ. და იქნებ იმ ბიზნესმენები დაინტერესდნენ და ამაზე ბიზნესი გააკეთონ, ამაში თუ არაფერი არ არის და ერთმანეთი გადავარჩინოთ აი ესე. და გარდა ამისა, კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ღვთისმშობელს ვთხოვოთ, რომ გადმოგვაფაროს თავისი კალთა. გამოვიყენოთ წმინდა ადგილების ალოცავები, მივიდეთ ნუ დაგვეზარება, ავდგეთ ჩვენი კომპიუტერებიდან, წავიდეთ, არც ისე შორს არის პატარა ქვეყანა, ყველა რაიონში არის რაღაც წმინდა ალოცავი, რომელიც ნობილია სასწაულებით, ყველგან არის, სოფლებშიც არის ყველგან. გამოვიყენოთ, ვთხოვოთ, რომ გვიშვამთ გომლონ მამა ღმერთთან, ქრისტესთან, ღვთისმშობელთან და ისინი ჩვენ აუცილებლად დაგვიცავენ. არაფრით არ მიგვატოვებენ ესე უპატრონოდ.
ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ. Და კიდევ ერთი, რომ ლოცვა ქმნის ჩვენ გარშემო ინდივიდუალურ დაცვას. წინა გადაცემაში ეს გითხარით, აი როგორც კვერცხის ნაჭუჭი, ესეთი წარმოიქმნება ძლიერი დამცვითი ნაჭუჭი, ენერგეტიკული ნაჭუჭი ჩვენ გარშემო და ვერანაირი ვიბრაცია ვერ შემოაღწევს, თუ კი ეს ლოცვა იქნება და მიმართვა და თხოვნა იქნება გულწრფელი და არა ესეთი როგორც უბრალოდ წარმოთქმული სიტყვები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თხოვთ არ გათიშოთ ახლა. თქვენ ახლა წარმოგიდგენთ აი იმ პატარა ვიდეოს, რომელზე თავში ვილაპარაკემე, სადაც ხარ არის გვიხსნის რატომ არის საჭირო აი იმ ჩიპების შეყვანა. ანუ რატომ უნდათ იმ რაღაც ნივთიერების გრაფენი იქნება თუ კიდე რაღაცა სხვა რა ჩვენ არ ვიცით. რატომ არის საჭირო იმის შეყვანა? და მე მგონი ამაზე უკვე ვეღარ გააკეთებს ვერავინ შემოპონირებას, რომ რაღაც სისულელეებს ლაპარაკობ და შექმნილების თეორიაზეა საუბარი. ძალიან გთხოვთ ნახეთ და სერიოზულად მოეკიდეთ იმას, რაზე ჩვენ საუბრობთ. მადლობა ყურადღებისთვის, მე გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.